აი ეს მიწა შევიტანოთ, აქ შევასწოროთ. შემოვიტანოთ აქაც მიწა, აქაც შევასწოროთ. ზედა მხარეს შევასწოროთ, ახლა აი სადგეპლი გადავატარეთ. ამ სადგეპლს გადატარებული ვასწორებთ, რაღაცა შევიტანოთ ცოტა მიწა, მე მიწა აღარ აგვაქვს. დაახლოებით აქედან 15 კილომდე დაგჭირდება აქეთ, ა? აი იმ ზოლზე შემოვიტანოთ მიწა და აქაც შევასწორებთ, აი შეხედეთ. აი ახაც ოჯახში გორახებია, გორახები გადაიყვანე, გორახებს გადავყვეთ. აქაც ცველია. ნუ აქაც დაველოდებით შეშრობას, რომ მერე სადგეპლი გადავატაროთ და სადგეპლის მერე კიდე მიწა გადავაყაროთ. ნუ ეს არის. და აქეთ არ შემოვიტანია, აქეთაც აუცილებლად უნდა ეხლა განახებთ. ნუ ამ სექტორზე ხო თავისთავად უნდა მიწა, აქ ახლა შევასწორებთ, რომ კარგად გაშლეს და აი ამ სექტორზეც უნდა მიწა რა, აი ფილის პირზე უნდა მოვიდეს რა და ფილის ქვევითა და აქაც.